Mesame prezidentis gatavisuplebis motkhovnit uke mesame dghia mtavari opozitsiuri partiis ofistan gantavsebul karvebshi 200-amde adamiani shimshilobs. Natsionaluri mozdraobis ofistan sadats 12 karavia gashreli uvado shimshiloba partiis tavshdomarestan ertad partiis sva liderebma da samokhalako aktivistebmats gamoatskhades. Dghes moshimshilebs savaraudot kidev 50-amde adamiani shauartdeba. Amboben rom protestis am ukiduresi formit partia upirispirdeba rejims, romelsats surs rogorc politikuri, ise qvela sva ganskhva Bu liyazırız gatelva. Matit kmi çedekiz misak zavadım şüdobiyani ara zaldobrevi uçkodi protesti ikamde gat zaldeba vidre sabolo mizani mihce uli arikneba. Aseti maşta buru şimşilu bir sakciya, gönü uzdağatı celiye sakatlılı sarunla xavs, da bu nebri ve sakciya gargzadeva manam vidre arikneba mihce uli sabolo mizani. Mesamed gıya uke. Çimşilobin, çoğun tanım ebzolubi, cırcırı bitmatik dugomarı o bariz damak vako pirlebeli de normaluri, mudumi otari yan medikose biz kontrolü izkoyş. Taş sağ olmisad, çoğun kola pirzga vakit evsi misad, çoğun matı camtalı ve ikos datsuli. Ta ide vertimi da tukarı kovul dugurat goyematı ba eskalak yayı. Tavisi çamı diyan, guşinat uomravi adamiyan şamı goyematı, dğesat ide zalyan bevr adamiyan sağ kusur bilinom. Am aksiyası çayırtı. Fakti emisar o, amdeni adamiyan şimşilobs da gamukatlas protest uki durez porumu, sad dastur evsi kuk anayış zalyan zimi krizisi yari. Urtulesi ვითარება არის სახალხო დღეები მოდის და მიუხედავად ამისა ასეთესობით ადამიანს უბრალოდ არ აქვს იმის შემოსავალი და იმის საშუალება რომ იდღესასწაულოს ხო და ამიტომ ამას ყველაფერს ცვლილება ჭირდება ყველაფერს უნდა შეიცვალოს და ამ ხელშეკრულების პირობებში ეფექტიანი პოლიტიკური იარაღი დარჩენილია სწორედ პროტესტი ბრძოლას ყოველთვის მოაქვს შედეგი და ყოველთვის აქვს აზრი ამიტომ აქ ძალიან ბევრი ადამიანი ვართ Akarian çemi tanımebilmemiz megobrebiz da, şesabamızat bilmemiz bolumde. Tu günler var, bu kanaşı, etkada samudamot. Dam tarıdes, tapiris pireba, dam tarıdes politikori devna, bu kanada dahat kes kanı tarı biz zor gzas, bunda muhte sakota o şeri gibi de diye, bu kanas agar bunda kavdes politikori pati verdi, bunda gata vüstüs birlik şart bunda Mikhail Saakashvili. Opozitsiyaşı şimşilo bastan da akavşirebi da azırta sqoda sqoba, gargoli natsili miçrevs rom protesti şedegiani ikneba da iset politikur proces şeknis romelits kartul otsnebas datmobebze tsasulas aizulebs. Meore natsili ki fikrobs rom akhla protestis amgvari forma miuqebelia. Es masobrivi şimşiloba aris brzolis radikaluri forma, radikaluri magram situatsiis adekvaturi forma, romelits miznat isakhavs ara imas ro vinmes tavi sheatsodos. Aramet imas rom armis tsashvaleba kartul otsnebas rom gaitanos tavisi usamartlo dghis tsesrigi da es arts inaamdegobis zalyan zlavri forma. Me dartsmnebulia ro es shekhnis politikur protses romelis aizulebs kartul otsnebas garkveul gatmobebze tsasasqvelot. Rodis da raformit ikneba amas chven nakhavt, magram faktia ro adamianebi tsiraven amistvis sakutar jamtelobas da es zalyan kargat achvenebs kartul otsnebis sakhes. Shimshili ari protestis ukiduresi forma. Me utan aqsvot mo shimshileebs da chemtvis gasagebia rom isini shimshiloben მათთვის და მათი პარტიისთვის მნიშვნელოვანი მიზნის მისაღწევად. სალომე ზურაბიშვილის მიერ წამოძღებულ პროტესტს რაც შეეხება, თავიდან მე მზად ვარ კეთილგანწყობით მოვეკიდო ამ პროტესტს. მივესალმო თუ იქ იქნება ხალხი, თუ იქ ადგილი იქნება სიმართლეს და ისტორიული სიმართლის დადგენას და რეალურად რაში გარდაიქმნება ეს პროტესტი, ამის მიმართ რა თქმა უნდა მე დავაკვირდები და ამის შემდეგ გადავწყვიტა მას გამოვეკო მაგო, მაშინ მივიღო მონაწილეობა თუ არა. მე არ მომწონს შიმშილობა როგორც გრძელვადიანი პროტესტის ფორმა, შიმშილობა ნამდვილად გაბედული პროტესტის ფორმა არის, მაგრამ როდესაც ჩვენ ვართ იმ ბრძოლაში, სადაც კონტურები არ ჩანს და ხანძლიობა ამ ბრძოლის არ არის გამოკვეთილი, მე არ მომწონს შიმშილობა და არც ახლანდელი მოცემულობის შესაფერისი არ მგონია. მიუხედავად ამისა, ცხადი ახლა მოშიმშილი ადამიანებისათვის არ ვაპირებ ჭყვის სწავლებას, ვუსურებ ყველას გამძლეობას, იმიტომ რომ შიმშილობა არის ძალიან რთული და სერიოზული პროტესტის ფორმა. Უკიდურესი პროტესტისა და მოშიმშილეობის მიმართ ისევ ცინიკური დამოკიდებულება აქვს მართვალ პარტიას. ქართული ოცნების ლიდერებისთვის პროტესტის ასეთი ფორმის მიზეზი და მოტივი გაუგებარია და ოპოზიციის მორიგ პროვოკაცია დაფასებენ. ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე ნაციონალური მოძრაობის წევრებისა და მხარდამჭერების მასობრივ შიმშილობას ყურადღების მიქცევისა და დაძაბულობის შემოტანის მცდელობა დაფასებს. Როგორც მაშინ, ასევე ეხლაც, მე მესმის, რომ გარკვეული პროტესტის სახე არის დემოკრატიის ერთ-ერთი
ერთ-ერთი ასევე ნიშანი საზოგადოებაში და სახელმწიფოში მისმის რომ ადამიანები ცდილობენ გარკვეული დაძაბულობის შემოტანას იმისათვის რომ მეტი ყურადღება მიიქციონ ამ პროცესში თუმცა ნამდვილად ვთვლი რომ ყოველთვის არსებობს დიალოგის რესურსი და მნიშვნელოვანი არის პოლიტიკაში მყოფი პირები მიმართავდნენ დიალოგს და არა სხვადასხვა ფორმის საპროტესტო აქციებს რომელიც ისედაც ართულებს ქვეყანაში არსებულ რთულ სიტუაციას რომელიც პანდემიიდან გამომდინარე არის ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის ინიციატივა არის ძალიან კარგი თუმცა ხელს რაც შეუშლის ალბათ ამ პროცესს ეს არის ერთგვარი ულტიმატუმების წამოყენება ულტიმატუმი რომ ჩვენ ვიშიმშილებთ მანამ სანამ ყოფილი პრეზიდენტი არ გათავისუფლდება და ასე შემდეგ ეს ვერანაირი თანხმობისკენ ბუნებრივია როდესაც ლაპარაკია რომ ვიღაცა ვისაც მიშილი აქვს ის უნდა გათავისუფლდეს ციხიდან ეს არის სული აბსურდი შიმშილობა ასეთი გამისთვის ეს არ შეიძლება მოხდეს არ მომხდარა მსოფლიოში არსადრო სამართლებრივი პროცესი შიმშილობისთან რაიმე პროტესტის გზით წყდებოდეს და შესაბამისად ეს ვერ მიგვიყვანს ვერანაირ ლოგიკურ შედეგამდე და ლოგიკურ დასასრულამდე ამიტომ ამ პროცესს არ აქვს არანაირი მომავალი მასობრივი საპროტესტო შიმშილობის აქცია მთავარმა ოპოზიციურმა ძალამ 21 დეკემბერს დაიწყო. გადაწყვეტილება პარტიის ლიდერმა რუსთაველის გამზირზე გამართულ აქციაზე სიტყვით გამოსვლისას გამოაცხადა. ნიკა მელიას თქმით ოპოზიცია ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ტყვეობაში ყოფნას არ ეგუება არის გამოც პროტესტის უმწოვეს ფორმას მიმართავს. მისივე თქმით შიმშილობის აქცია იქამდე არ შეწყდება, ვიდრე მიხელ სააკაშვილი არ გათავისუფლდება.